მორიგი რეგულაცია, რომელიც საზოგადოების უდიდეს ნაწილს შეეხო. ფიზიკურ პირებზე სესხის გაცემის ახალი წესი პირველი იანვრიდან ამოქმედდა. თუმცა ამას წინ უძღოდა მასშტაბური ცვლილებების საბანკო რეგულაციების სფეროში. საბოლოო ჯამში კი სულ უფრო გაიზარდა ისეთი მოქალაქეების რიცხვი, რომლებსაც განვადებით ტექნიკის თუ იპოთეკით ბინის შეძენაზე უარი უთხრეს. ჭარბვალიანობასთან ბრძოლის მოტივით დაწყებული რეფორმა მის ავტორებს შესაძლოა ამ პრობლემის არა გადაწყვეტის, არამედ გაღრმავების მიზეზად ექცეთ. ერთ-ერთ საიტზე, გაყიდვების საიტზე ვნახე, რომ $12,500 იყიდება 600 კვადრატული ეზო შენობით. იმდენად კარგი სახლი იყო და იმდენად კარგი იყო ჩემთვის, მეორე დილასვე გავიქეცით ადგილზე, კიდევ უფრო მეტად მომეწონა ეს სახლი, ორსართულიანი კარგი სახლი იყო და იმ ბანკში მივედი პირველ რიგში, რომელშიც ვიღებდი ხელფასს. და აი, როგორც რომ მივედი და $12,000 და ჩემი შემოსავლები ოფიციალური დაბეგრილი შემოსავალი ვაჩვენე, არც კი განიხილეს უკვე შემდგომ ეტაპზე არის გადავსულვართ იმ ბანკში. ოცნების სახლის შეძენის შანსის დაკარგვის შემდეგ ანა ბუკია ქმართან და ორ შვილთან ერთად ისევ ქირით ცხოვრებას განაგრძობს. 13 წლიანი ოჯახი რამდენიმე წელი მშობლებთან იყო, შემდგომ ქირით გადავიდა და შემოსავლის გაზრდის შემდეგ საკუთარი სახლის შეძენა ფონიჭალაში დააპირა. თავად საფინანსო სექტორში დასაქმებულისთვის გაუგებარი და გაუმართლებელია უარი, რომელიც ერთდროულად რამდენიმე ბანკისგან მიიღო და რამაც ოჯახი საკუთარი ჭერისგან და დამოუკიდებლად ცხოვრების ოცნებისგან კიდევ რამდენიმე წლით დააშორა. სახლი გაიყიდა, სანამ მე ვარკვევდი ბანკებთან რაღაცებს. ბანკის წარმომადგენელს ვეკითხები, ანუ რა გამოდის მეთქი, თქვენი სტანდარტებით და ამ ახალი რეგულაციებით მაინცა და მაინც მინისტრის ხელფასი უნდა მქონდეს, რომ 1.40 კვადრატული ვიყიდო, იმიტომ რომ 4,000 მე მარტო მინისტრზე ვიცი. მარტო ოლიგარქებისთვის დარჩა. ანუ იმ სეგმენტისთვის დატოვეს, რომელთაც საერთოდ არ ჭირდება სესხი. აი, $4,000 და ზემოთ შემოსავალი, ვისაც აქვს 10, 20, 30, იმას ქეშიც აქვს იმდენი, რომ ერთიანად იყიდოს რა. აუარჯოს. ერთგვარ ხელოვნებაა. თამარი ჯვარი. როდინდელი გაკეთებულია. იმას ვფიქრობთ, როგორ გააკეთეს, როცა არ ქონდათ ეს თანამედროვე ხელსაწყოები. ხო ხელოვნებაა ეგ. ხელოვნებასთან გათანაბრებული ხელობის წარმომადგენელი თვით დასაქმებულია. სესხი ბანკიდან რამდენჯერმე ჰქონდა ბოლოს $8,000, რის დაფარვასაც 2 წელი მოანდომა. მას ისევე როგორც პროფესიული საქმიანობის შედეგად მიღებული შემოსავლების მქონე სხვა პირებს, ახალი საბანკო რეგულაციებით სესხის აღება თუ ნივთის განვადებით შეძენა შეეზღუდა. 30 წლიანი სამუშაო სტაჟის მქონე ოქრომჭედლისთვის სესხის აღების ახალი წესი უთანასწოროა. უკვე კლასობრივი გამოდის. ზოგი მაღალი კლასის წარმომადგენელი შეუძლია, დაბალი კლასის წარმომადგენელს არ შეუძლია. ეს რაღაცა არადემოკრატიულია რო ვთქვათ. მარტო ხელფასიანი ადამიანებს არ უნდა ქონდეთ იმის საშუალება, რომ რაღაცა სესხი გააკეთოს. ჩვენც ხელოსნები ვართ. ჩვენც ხო გადამხდელები ვართ. გული დასაწყვეტია რა, შეიძლება მე რაღაცა მინდოდეს დაუშვათ. კიდაც ელემენტარულად ტელეფონი ვიყიდო. ახალ მოდელზე არა მაქვს საუბარი რა. კიდაც აი ახალ მოდელზე თქვენ კარგად მოგეხსენებათ რამხელა ფასია, მაგრამ მაგაზე არ ვაპირებ, მაგრამ ზოგადად ერთიან ფულს შეიძლება ვერ მოუყაროთ, იმიტომ რომ ყოველდღიური გასავალი იმდენია, რომ შემოსავალს უსწრებს. ეკა მამუკაშვილი კი პედაგოგია, ფიზიკურ აღზრდას ორ სკოლაში ასწავლის. ბანკთან ურთიერთობა მასაც შეეცვალა. მას შემდეგ რაც დეკემბერში დამტკიცებული სესხის გამოსატანად მისული უარით გამოუშვეს. საკრედიტო ისტორია ძალიან კარგი მაქვს. შეიცვალა ის, რომ პირიქით გამეზარდა ხელფასი, როცა წინა წელს მუშაობდი ერთ სამსახურში, უპრობლემოდ იძლეოდნენ სესხს, ეხლა ვმუშაობ ორ სამსახურში და შესაბამისად მაღალი მაქვს უკვე ანაზღაურებაც, მაგრამ ასე გამოვიდა, რომ უარი განაცხადეს. შეჩერებულია ჯერჯერობით სესხების გაცემა. როგორც ყველა, ასევე მეც შევიძინე ტელევიზორით, მაცივარით, ყველაფერი განვადებით, იმიტომ რომ ხა კარგად მოგეხსენებათ, პედაგოგის ხელფასი არ წარმოადგენს რაღაცა ისეთ გრანდიოზულს, რომ პირდაპირ წახვიდე და მაღაზიაში შეიძინოთ რამე და ძალიან დაგვეტყო ყველას. სესხის აღებისა თუ განვადებით სარგებლობის მსურველთა მეორე მხარეს ბანკები და მაღაზიებია. აი 80% უარი მოდის.
მაგრამ ჩვენი ვალია უნდა შევავსოთ და მოვემსახუროთ მომხმარებლებს. ბოლო ორ თვეში დაიხურა ერთ-ერთი მსხვილი ბანკის 15 სერვის ცენტრი, 200 ადამიანი სამსახურის გარეშე დარჩა. გაკოტრების რეჟიმზე გადავიდა ტექნიკის მაღაზიათა ქსელი ტექნობუმი. ტექნიკის მაღაზიები იხურება ზუგდიდში. ლიკვიდაცია გამოაცხადეს ავეჯისა და ტექნიკის რეალიზატორებმა თბილისის სხვადასხვა სავაჭრო ქსელებში. ახალი საბანკო რეგულაციების შემდეგ გაყიდვები შეუმცირდათ ბაზარზე მსხვილ მოთამაშეებსაც. განვადების წილი დაახლოებით გაყიდვების 60%-ში ადგას. მომხმარებლისთვის ეს პროდუქტი ბევრად მნიშვნელოვანია, რადგანაც ამის მეშვეობით ისინი იღებენ სასურველ პროდუქტს. განსაკუთრებით იანვრის შემდეგ მნიშვნელოვნად შეიცვალა მდგომარეობა, რამაც გამოიწვია გაყიდვების 20%-ით კლება, ესე ვთქვათ, განვადების პროდუქტებზე, რაც რა თქმა უნდა მომხმარებელს ესე ვთქვათ უქმნის წინაღობას, რომ მიიღოს მისთვის სასურველი პროდუქტი. სურათი უფრო დრამატულია სავაჭრო ქსელებში, სადაც გაყიდვებმა განვადებაზე ბანკიდან მოსული უარყოფითი პასუხების პროპორციულად იკლო. მობილური ტელეფონების, საოჯახო ტექნიკის, ავეჯის რეალიზატორებს მაღაზიების დახურვა უწევთ. ძირითადი მასა მოდიოდა განვადების გაკეთების სურვილით, მაგრამ ეხლა ვეღარ აკეთებენ, არ უმტკიცდებათ განვადება. ზოგს არ აქვს ოფიციალური სამსახური, ისე მუშაობს კერძოდ დამლაგებლებად სხვადასხვა დასაქმების სამსახურებში. ასეთი ხალხი ვეღარ იღებს განვადებას. შესაბამისად, ყიდველსაც ვკარგავთ. აბსოლუტური ნულით გავდივართ მაღაზიიდან. ხელფასით ძალიან ძნელია ყველაფრის შეძენა. და განვადებით კიდე უფრო გაძნელდა. ქირას საკმაოდ დიდს ვიხდით და იმ ქირას ვეღარ ვიხდიდით და იძულებული ვიყავით დაგვეკეტა. დავხურე ერთი მაღაზია. დაახლოებით ანტიმომხმარებლიდან საშუალოდ 800 არ დაუმტკით და განვადება სამწუხაროდ. ადრე თუ ყიდიდით დღეში დაუშვათ 18 ნივთს 20 ნივთს, დღეს შეიძლება 3 ნივთიც ვერ გავყიდოთ, თუ ნაღდი ან გაისწორებით ვინმე არ იყიდა. მომხმარებლები თუ არ გვეყოლება და ვერაფერს ვერ გავყიდით და რეალიზაცია არ ექნა ტექნიკას, თავისთავად ჩვენც დავიხურებით, რა თქმა უნდა. ორივეს მეც და ჩემს ქმარსაც ხელფასი გვერიცხება ბანკში, ბარათზე, უკვე კარგა ხანია, თანაც მე პირადად მაქვს ორი ტიპის შემოსავალი, ერთი ფიქსირებული, რომელსაც უშუალოდ ხელზე, იმაში რა ქვია, ბანკში ვიღებ, ბარათზე მერიცხება და მეორე არის დამატებითი შემოსავალი ეს. რა უნდა ქნან ადამიანებმა, რომელთაც წლების განმავლობაში აქვთ რეგულარული შემოსავალი, დაუშვათ რეპეტიტორობიდან, ტაქსისტობიდან, იძათ მუშაობიდან, მაგრამ ეს არ ჩანს არსად, ოფიციალური არ არის, ესე ვთქვათ, ხო, დაბეგრილი არ არის. რა უნდა გააკეთონ ესეთმა ადამიანებმა? თქვენი შემოსავლის წყარო თუ არის პროფესიული საქმიანობიდან მიღებული შემოსავალი, უნდა დარეგისტრირდეთ ფიზიკურ მოსახლეობამ არ იცის, რომ 1 ივლისიდან მათ შეუძლიათ დარეგისტრირდნენ ფიზიკურ გადამხდელ პირებად გადაიხადონ თავიანთი შემოსავლის 1% და 3-დან 6 თვემდე პერიოდში ისინი შეძლებენ სესხების სარგებლობას. შესაბამისად, პირველი პრობლემა, რაც ფიქსირდება, არის ეს, იმიტომ რომ ადგილზე მისულები იგებენ ამ ცვლილებების შესახებ ინფორმაციას და ახლა იწყებენ მოქმედებას. საბანკო რეგულაციები იმდენად მოკლე დროში ამოქმედდა და იმდენი მიმართულებით, რომ მოსახლეობა და ბაზრის სხვადასხვა სექტორი მომზადებული ვერ შეხვდა. რეფორმით კრედიტზე ხელმისაწვდომობა უმთავრესად მოსახლეობის ყველაზე დაბალშემოსავლიან ნაწილს შეუმცირდა. საკანონმდებლო დონეზე თუ ეროვნული ბანკის დებულებით დადგენილი ახალი წესებით, ჯამში მაისიდან დღემდე ფაქტობრივად აიკრძალა ონლაინ სესხები. განახევრდა ან საერთოდ შეჩერდა ზოგიერთი საბანკო პროდუქტი, მათ შორის სწრაფი დისტანციური სესხი, უძრავი ქონების ლომბარდი, მასშტაბურად შემცირდა განვადების და უძრავი ქონების შესყიდვის მიზნით გაცემული სესხის შემთხვევები. ქვეყანაში სესხებზე მაქსიმალურმა საპროცენტო განაკვეთმა 100%-დან 50-მდე დაიწია. ბევრი რეგულაცია ერთდროულად შევიდა და ესეთი კომპლექსური რეგულაცია დაემატა ასევე ესე ვთქვათ, საუბრობთ იმაზე, რომ 50%-იანი მაქსიმალური ზღვარი რო დაწესდა, ამისი შედეგი არ ვიცით რეალურად სადა ისახა, როგორ აისახა ბიზნესზე და როგორ იმოქმედებს ეს ვთქვათ, სამომხმარებლო არაუზრუნველყოფილ სესხებზე.
მეორე მხარეს ლარიზაციის პროექტი დაიწყო და 200,000 ლარამდე მხოლოდ ლარში არის შესაძლებელი ნებისმიერი სესხის გაცემა და ასევე შემოვიდა ერთბაშად, ერთიანად შემოვიდა სრული ჩარჩო, ესე ვთქვათ, სამხმარებლო სესხების, რომელმაც პრინციპში რადიკალურად არ შეუძლია, მაგრამ ჩამოაყალიბა გარკვეული ზღვრები, რომლის იქითაც ბანკს აღარ შეუძლია რომ იმოქმედოს. არ მეთანხმებიან ხოლმე, მაგრამ რეალურად ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი მოდელი გვაქვს ჩვენ და თუ ყველაზე მკაცრი არა, ანუ საკმაოდ ხისტი ჩარჩოები არის დაყენებული. რეგულაციები განსაკუთრებით გაამკაცრა ეროვნული ბანკის მიერ მიღებულმა დებულებამ. 1 იანვრიდან ბანკებს ყველა სახის სესხის გაცემა აეკრძალათ გადახდისუნარიანობის ანალიზის გარეშე. ასევე შეიზღუდა სესხის გაცემა თვითდასაქმებულ პირებზე, რომლებსაც რეგისტრირებული შემოსავალი არ აქვთ. სესხის გაცემა ბანკებს მხოლოდ მათი საქმიანობის ფინანსური ანალიზისა და სტაბილურობის ხარისხის დადგენის შემდეგ შეუძლიათ. ცვლილებები ყველა სახის საბანკო კრედიტ შეეხო. მიზეზი და საფუძველი პასუხისმგებლიანი დაფინანსების პრინციპების შემოღებისა იყო ის, რომ როგორც სესხებელმა, ასევე გამსესხებელმა მათ უნდა კონდეთ გარკვეულ გამსესხებსაც უნდა კონდეს პასუხისმგებლობა იმისათვის, რომ არ მოხდეს ისეთი სესხის გაცემა, რომელიც შემდეგ დიდტვირთად გადაიქცევა სესხებლის მიერ და რომლის მომსახურებასაც ის ვერ შეძლებს. საშუალოვადიან პერიოდში, გრძელვადიან პერიოდში აუცილებლად დადებითი შედეგი ექნება. ეს აუცილებლად აისახება ასევე იმაზე, რომ პორტფელი შენარჩუნდეს კარგი ხარისხის, როგორიც გვაქვს. ეროვნული ბანკის დებულებით დაწესდა სესხების გაცემის მაქსიმალური ვადა. იპოთეკა 15 წელი, უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხი 10 წელი, ავტოსესხი 6 წელი, ყველა სხვა ტიპის სესხი 4 წელი. დადგინდა სესხზე გადასახდელი თანხის ოდენობის ახალი სისტემა და სესხის მომსახურების კოეფიციენტი სესხებლის შემოსავალზეა დამოკიდებული. სესხებელს ყოველთვიურად სესხის დასაფარად შემოსავლის 25%-დან 60%-მდე მიმართვა შეუძლია. თუ თქვენი ხელფასი 1000 ლარამდეა და სესხიც ლარში გაქვთ, ყოველთვიურად გადასახდელი თანხა ანაზღაურების 25-დან 35%-მდე იქნება. 1000 ლარის შემთხვევაში ეს თანხა 250-დან 350 ლარამდე მერყეობს. თუ თქვენი ხელფასი 2000 ლარამდეა და სესხიც ლარში გაქვთ, ყოველთვიურად გადასახდელი თანხა ანაზღაურების 35-დან 45%-მდე იქნება. 2000 ლარის შემთხვევაში ეს თანხა 700-დან 900 ლარამდე მერყეობს. ამ მოცემულობით 1000 ლარამდე შემოსავლის მქონე ფიზიკურ პირს სამომხმარებლო სესხის აღება 15000 ლარის ნაცვლად ახლა 12000 ლარის ოდენობით შეეძლება. რაც შეეხება იპოთეკურ სესხს, რომლის მაქსიმალური ხანგრძლივობა 15 წელი იქნება, ფიზიკურ პირს ასევე 1000 ლარიანი ხელფასით 20000 ლარის გამოტანა შეეძლება. საქართველოში კი საშუალო ნომინალური ხელფასი სწორედ 1000 ლარია. მეკითხები მთავრობას, ეროვნულ ბანკს, არ ვიცი, ვისაც ეს ეხება. ყველას რა მოიტანა ამ ახალმა რეგულაციამ? სიკეთე მოიტანა? საბანკო რეგულაციები, რომელიც იყო შემოღებული, ეს რეგულაციები აგრეთვე გამიზნული იმისთვის, რომ ჩვენ დავიცვათ ჩვენი მოსახლეობა, განსაკუთრებით ღარიბი შრეები ჩვენი მოსახლეობის. იმისგან რომ მათ აიღონ ის კრედიტი, რომლის გადახდის საშუალება და უნარი ექნება. მას ვარსლულობ და მე ბინას აყიდინებდნენ მაგის გამო. აი ეგეთ ხალხს ვიცავ ზუსტად. მასშტაბური რეფორმა საფინანსო სექტორში მას შემდეგ დაიწყო, რაც მთავრობამ ჭარბვალიანობასთან ბრძოლა გამოაცხადა. საბანკო სისტემა არ უნდა იყოს ეკონომიკის განვითარების მუხრუჭი, არამედ ის უნდა იყოს ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა. ორმა ბანკმა გადაჭამა მთელი ქვეყანა, ხალხი ბანკის ვალებიდან ვეღარ ამოდის, ეს არის არანორმალური. კომპლექსური ცვლილებებით ხელისუფლებას სიღარიბის დაძლევა სურდა. საბოლოოდ გამოვიდა, რომ ერთი ხელით მოსახლეობის დაბალ შემოსავლიან ფენას სესხზე ხელმისაწვდომობა შეუზღუდეს, სწორედ ჭარბი ვალისგან დაცვის მოტივით. თუმცა მეორე ხელით წინა საარჩევნოდ შავ სიაში მყოფი მოქალაქეები წაახალისეს. სესხების განულების პროგრამით 700,000 მოქალაქის ვალდებულება ფონდმა ქართულ უნდა დაფაროს.
სპეციალისტების გათვლებით ახალი საბანკო რეგულაციები ვერც ჭარბვალიანობის იდეას და ვერც სიღარიბის დაძლევას მოემსახურება, ვინაიდან სესხებზე წვდომის შეზღუდვა უმუშევრობის ზრდის, ეკონომიკური განვითარების ტემპების შენელებისა და ჩრდილოვანი გარიგებების საფრთხეებს ააქტიურებს. არსებობდა საფრთხე იმისა, რომ მოსახლეობას სესხების მომსახურების ტვირთი ვეღარ ეკისრა და ჩვენ დავიწყეთ პირდაპირ შედეგების გამოსწორება და მიზეზი თუ რატომ ხდება ის, რომ მოსახლეობას სჭირდება ელემენტარული საჭიროებებისთვის სესხის აღება, რატომ სჭირდება ზამთრის პერიოდში მოქალაქეს კომუნალურები რომ გადაიხადოს ამისთვის სწრაფი სესხის აღება და თუ ჩვენ წვდომას შეუზღუდავთ მათ ამ სწრაფ სესხზე, კომუნალურები მაინც გადასახდელი დარჩება. შესაბამისად ის დაიწყებს აუცილებლად ალტერნატიული არხების ძებნას და ეს ყოველთვის არის შავი ბაზარი. თუ მე მჭირდება მოქალაქეს რომ შვილის ჯანმრთელობისთვის გავწიო გარკვეული ხარჯი და ამისთვის მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში ან ეგრეთ წოდებულ მევახშესთან ვაფორმებ ხელშეკრულებას, მე ეს საჭიროება შემდგომშიც რომ ექნება, ბევრად უფრო კაბალურ პირობებს მოვაწერ ხელს, რაც უკვე არაერთმა თაღლითმა ისარგებლა შექმნილი ვითარებით და ძალიან ბევრი განსხვავებული სახის თაღლითურ შემთხვევებს ხვდებით. ტრადიციული საბანკო პროდუქტები ახალმა მეთოდებმა ჩაანაცვლა, რაც მომხმარებლისთვის უფრო კაბალურია. კანონში სესხის გამცემებმა ეგრეთ წოდებული ხვრელები იპოვეს. უძრავი ქონების შესაძენად გააქტიურდა ლიზინგი. ტექნიკის განვადებით ყიდვა კი ქირაობამ ჩაანაცვლა. სარეკლამო გზავნილი მომხმარებელ სმარტფონის ქირაობას თავაზობს. პროდუქტზე საკუთრების უფლება რეალიზატორს რჩება. ამ ფონზე ყველაზე მეტი სარგებლის მიღება მევახშეებს შეუძლიათ. მოსახლეობა კი მასზე ზრუნვის მოტივით შესაძლოა ფინანსურად კიდევ უფრო დაზარალდეს. ჩვენი გადაცემის პირველ გვირს ანას ექსპერიმენტი შევთავაზეთ. ჩვენ მას ვთხოვეთ მაკლერებისა და მევახშეების თავშეყრის ადგილზე მისვლა, იმის დასადგენად თუ რა პირობებს თავაზობს ეგრეთ წოდებული შავი ბაზარი კლიენტებს სესხის აღებისას. პროცენტი მაინტერესებს, რამდენ პროცენტში არსებობს ზოგადად მიახლოებით? დაბალია 3%. თვეში 3%. ხო, ანუ წლიური? ნახევარი და 2. ანუ სადღაც 30%-დან, ხო? ხო, ანუ $12,000. ახლა ზოგადად გაჩერებულია სესხები და მოგიწევს $350. $12,350. წინასწარ შესატანს რამეს ითხოვენ, კერძო პირები? 2 თვისას წინასწარ, ხო? ირკვევა, რომ მოქალაქეებს აქ სესხის აღება ბანკთან შედარებით მინიმუმ 5-ჯერ ძვირი უჩნდება. ჩნდება მევახშეთა სასარგებლოდ გამოსახლების შემთხვევებიც. 36% არის ძალიან დიდი თანხა. გარანტიად მომთხოვეს, რა თქმა უნდა, ის სახლი, რომელსაც ქონება მოკლედ, რომელიც გააქვს, ან რომელსაც შეიძენ, რომ დავითვალე ყველაფერი დავიანგარიშე, ეს არის უბრალოდ თვით ლიკვიდაციის მცდელობა ჩემი აზრით. აი მევახშეები თუ როგორც ეძახიან კერძო პირებისაგან სესხის აღებას, უბრალოდ არ ვურჩევ არავის. აი გაჩერდა 500 მშენებლობა. 500 მშენებლობაზე მინიმუმ დასაქმებულია, ეს უნდა გაამრავლო დაახლოებით 100 კაცი რა, 100 კაცი. ეს არის 50,000 კაცის უმუშევრად დარჩენა. 50,000 კაცი თვეში იღებს ხელფასს, ეს გავამრავლოთ 2,000-ზე. 100 მილიონს. 100 მილიონით ნაკლები ერთ თვეში უნდა ბაზარმა აითვისოს 100 მილიონით ნაკლები პროდუქცია. ეს იმას ნიშნავს, რომ მაღაზიები უნდა იუაჭრონ 100 მილიონით ნაკლები. აი 100 მილიონით ნაკლები. 100 მილიონით ნაკლებს რო იუაჭრებს, მარტო გადასახადების სახით ბიუჯეტში არჩევა 30 მილიონი. დომინოს პრინციპი საბანკო რეგულაციებიდან ეკონომიკურ ზრდამდეც მიდის. იპოთეკური სესხების შემცირება შეანელებს მშენებლობებს, რაც შეამცირებს გაყიდვებს სამშენებლო მასალის, ავეჯის, ტექნიკის მაღაზიებში. გაყიდვების შემცირება და მშენებლობების გაჩერება დარგთან დაკავშირებულ სფეროებში უმუშევრობას გაზრდის. ჯამში კი პროცესები ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე აისახება, რომლის პროგნოზი ისედაც 4,8%-ია. მე დღეს თუ ბინა ვერ გავყიდე, ეგ ნიშნავს, რომ 6 თვეში ტექნიკის მაღაზია ტელევიზორს ვერ გაყიდის, აი ამ ბინის ტელევიზორს. დეველოპერებს რეგულაციები უკვე დაეტყოთ. სამშენებლო ბაზარზე უძრავი ქონების რეალიზაცია 50%-ით შემცირდა. დაახლოებით 10 წელია მენეჯერთა ასოციაცია ყოველთვის ვაპროტესტებდით არასწორ გაცემულ კრედიტებს, რომელიც პრინციპში, აი რაც ეხლა რეგულაცია მოხდა, ამას ორი ხელით ვერ ნახმებით.
უბრალოდ ჩვენთვის მიუღებელია ესეთი ფორმები. ანალოგიურ 2018 წლის ამ პერიოდთან ანალოგი რო გავატაროთ, შემცირებული არის დაახლოებით 40-50%-ით გაყიდვები და ბანკებიდან მაქვს ასევე ინფორმაცია, ბანკებში არის სესხების გაცემა 10 ჯერ შემცირებული. იპოთეკურ სესხებზე მაქვს საუბარი. ჩვენ რაღაც პერიოდის განმავლობაში ვყიდით შიგა განვადებით და ადამიანი, რომელიც გადაიხდიდა ღირებულების 60%-ს, მერე მიდიოდა ბანკში და იღებდა კრედიტს. ეხლა 60% გადაიხადა, მიდის ბანკში ვეღარ იღებს კრედიტს. ჩვენ ეს ბინა უნდა გავყიდოთ და დაუბრუნოთ უკან ფული და ადამიანი რჩება უბინოდ. ჩემი აზრით ეს გამოიწვევს ჭარბვალიანობის გაზრდას და არა შემცირებას და რატო გამოიწვევს? ეს გამოიწვევს სამუშაო ადგილების შემცირებას. საქართველოს ეროვნული ბანკი ორშაბათს განახლებულ სტატისტიკას გამოაქვეყნებს და ნათელი გახდება პირველადი სურათი იანვარში საკრედიტო პორტფელის მოცულობის შესახებ. მანამდე კი ჩვენი ინფორმაციით 2019 წლის იანვარში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საკრედიტო პორტფელი 340 მილიონი ლარით შემცირდა. კობა გვენეტაძეს ახალი საბანკო რეგულაციების შედეგებზე კითხვებს სამშაბათს პარლამენტში დაუსვამენ. მანამდე ჩვენ კითხვებზე პასუხი ეროვნული ბანკისგან წერილობით მივიღეთ. როგორია რეგულაციების პირველადი ეფექტი? იმ სესხების წილი, რომელიც მომხმარებელს ვალაუვალ მდგომარეობაში აყენებს, ასევე როდესაც ხდება სესხების გადახდის უნარიანობის შეფასება და სესხის სასურველ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს, ის უფრო დაბალი საპროცენტო განაკვეთით გაიცემა, რაც მსესხებლისთვის უთუოდ დადებითი მომენტია. როგორია ეკონომიკურ ზრდაზე გავლენა? როდესაც ეკონომიკის ზრდაზე ვსაუბრობთ, სრულ სურათს უნდა შევხედოთ და საბოლოო დასკვნების გამოტანა მხოლოდ საშუალო და გრძელვადიან პერიოდშია შესაძლებელი. ასევე ინფორმაციისთვის, იმავე უძრავი ქონების ბაზარს თუ შევხედავთ, საჯარო რეესტრის ოფიციალური მონაცემების მიხედვით, ყიდვა-გაყიდვის ტრანზაქციების რაოდენობა წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ოდნავ გაზრდილიცაა. როგორია რეგულაციების გადახედვის პერსპექტივა? ის რომ სესხი გადახდის უნარიანობის შემოწმების გარეშე არ უნდა გაიცეს, არ შეიცვლება. რაც შეეხება თვითონ დოკუმენტს, ყურადღებით ვაკვირდებით თუ როგორ ხდება ამ რეგულაციის პრაქტიკაში დანერგვა და საჭიროების შესაბამისად მოვახდენთ კორექტირებას. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოს საერთაშორისო პრაქტიკად მიიჩნევს და მის შემოღებას მხარს უჭერს გერმანული შემნახველი ბანკების ფონდი, თუმცა ორგანიზაციის წარმომადგენლობაში ფიქრობენ, რომ რეფორმისათვის სათანადო მომზადება მისი მონაწილე ყველა სუბიექტისთვის აუცილებელი იყო. თალსახად არის საერთაშორისო პრაქტიკა, რომ შემოწმების გარეშე, ან შემოსავლების დადასტურების გარეშე ადამიანს არ უნდა, ასე ვთქვათ, ჭყალებში დააკიჩს, რომ ისეთი ტვირთი, როგორც არის კიდევ ერთი ზედმეტი სესხი, ასე რომ ნამდვილად საერთაშორისო გამოცდილება არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს გამოცდილება უნდა იყოს მორგებული საქართველოს რეალობას და პასუხობდეს იმ დღევანდელობასა და იმ გამოწვევას, რაც ამ ქვეყანაში არის. ჭარბვალიანობიდან ესე ვთქვათ, ეს დიდი ხმამაღალი ტერმინი რაც გამოვიდა, გამოსავალიც არ არის სესხზე ხელმისაწვდომობა და არაფრით არ შეიძლება ასე რომ ჭარბვალიანობის გამოსავალი იყოს ერთი რეგულაცია და ერთი დოკუმენტი. ეს უნდა იყოს ძალიან კომპლექსური მიდგომა. უნდა დარეგულირდეს ყველა ფორმალური სესხის გამცემი ორგანიზაცია, ასევე კერძო მევახშეობის საკითხსაც უნდა შეეხოს თალსახად და არ შეიძლება ჩვენ გვქონდეს მოლოდინი, რომ თვენახევარში ან ორ თვეში ერთმა კონკრეტულმა დებულებამ გამოიღოს რაღაცა თალსახად დადებითი ან თალსახად უარყოფითი შედეგი. მთავრობამ შესაძლოა საბანკო რეგულაციების გავლენაზე იმსჯელოს, წესების გადახედვას არ გამორიცხავენ საკანონმდებლო ხელისუფლებაშიც. გადახედვის მოლოდინი ისედაც იქნებოდა, იმიტომ რომ გეუბნებით, ეს იყო გარკვეულწილად იძულებითი განათლების პროექტი. ჩვენი ეკონომიკური განვითარების მქონე ქვეყანაში ასეთი გადაწყვეტილება ცხადია ვიღაცას დააწყავდა. აქ ლაბარაკია რამდენად გონივრული იყო ერთი მტკივნეული სექტორის ჩანაცვლება მეორე მტკივნეული სექტორით გრძელვადიან პერსპექტივაში. ეხლა თუ ეს ასე არ აღმოჩნდება, მაშინ აღმოჩნდება, რომ ეს არ იყო სწორი გადაწყვეტილება და ხელისუფლებები სწორედ ამიტომ იცვლებიან, რომ თუ ასეთი არასწორი გადაწყვეტილების რაოდენობა გაიზრდება და ეს უკვე ტენდენციის ხასიათს იღებს, მე საზოგადოება უნდა გადაწყვეტოს, რომ მაშინ ის პირდაპირ საბაზრო მიდგომა ყოფილა უფრო სწორი, როცა ვინც ასიმკვდილოა უნდა მომკვდარიყო და თვითონ უნდა გაერკვია მაშინ თავისი შემოსავლის საქმე. შედეგებზე საუბარი ნაადრევად მიაჩნიათ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში, თუმცა ახალი რეგულაციები მათ საქმიანობასაც დაეთყო.
ნაკადი არ შემცირებულა მოთხოვნა კვლავ მაღალია, უბრალოდ იმ მომხრეობლების რაოდენობა შემცირდა და ვისაც უმტკიცდება სესხი და გარკვეულწილად მეტი დრო სჭირდება სესხის დამტკიცებას. ფინანსური სიჯანსაღის და საზოგადოების და მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით ეს აშკარად წინაგადებული ნაბიჯია, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა ესეთ ნაბიჯს და დამატებით რეგულაციას გარკვეული არასასრული შედეგები აქვს. როდესაც იმედია, რომ ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, დიდი პრობლემები არ მოყვება. მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ხელისუფლების მხრიდან ჭარბვალიანობასთან ბრძოლის პირველივე ეტაპზე დარტყმის პირველი ობიექტი გახდა. მოგვიანებით სესხის განულების პროგრამის ფარგლებში მიკროსაფინანსო ორგანიზაციები მთავრობამ მოკავშირედ გაიხადა. ახალი რეგულაციების ამოქმედების შემდეგ მათი რიცხვი შარშანდელი 82-დან 63-მდეა შემცირებული. ამ ფონზე კი საფინანსო ბაზარზე ახალი მოთამაშე გამოდის. კრედიტი 2018 ჯგუფი ქართულს მიერ დაფუძნებული მიკროსაფინანსო ორგანიზაციაა. 1 მილიონიანი საწესდებო კაპიტალით ის დეკემბერში დარეგისტრირდა. ორგანიზაციის იურიდიული მისამართი იგივე ბანკი ქართულს შენობაა. მიკროსაფინანსო ორგანიზაციის გახსნის მიზეზები და სესხების გაცემის წესი თუ მიზნობრიობა უცნობია. არაერთი მცდელობის მიუხედავად ქართულ ჯგუფთან დაკავშირება ვერ მოხერხდა. ვინ მიიღებს ყველაზე მეტ სარგებელს საბანკო რეგულაციებით, რიგითი მოქალაქეებისთვის მაინც გაუგებარია. მათზე ზრუნვის იდეით მიღებული წესები ამ ეტაპზე მხოლოდ აზარალებთ. გაიყიდა ერთიანი გადამხდელი გამოჩნდა $12,000 და რო გვეჩქარებოდა ძალიან გავყიდეო. მე მიმწერე რას ვიზამ ზოგადად ძალიან უიღბლო ვარ, ასე რომ არ გამიკვირდა წარმატებები თქვენ მეთქი. დომინოს ეფექტის სპეციალისტების აზრით იმპორტსაც შეზღუდავს. მთელი ამ ამბის ერთ-ერთი შედეგი კი ეროვნული ვალუტის გამყარება იქნება, თუმცა რეფორმის გაცხადებულ მიზნებს შორის ეს აქამდე არ დასახელებულა. ჭარბვალიანობასთან ბრძოლის დროს რეგულაციების საჭიროებაზე არავინ დაობს, თუმცა ალბათ მაინც უნდა გვახსოვდეს, რომ საქართველოში ჭარბვალიანობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არა სესხების რაოდენობა, არამედ სიღარიბეა.